9017 დაშავებული და 459 გარდაცვლილი. ასეთია 2018 წლის სტატისტიკა, რომელიც ქვეყნის მასშტაბით მომხდარ ავტოსაგზაო შემთხვევებს უკავშირდება. ფატალური შემთხვევების გამომწვევ მიზეზთა შორის ერთ-ერთი დომინანტი არაფხიზელ მდგომარეობაში მყოფი მძღოლების მიერ საჭის მართვა. Არსებული კანონით ფაქტი დასჯადია და გარკვეულ სანქციებს ექვემდებარება. Თუმცა მას შემდეგ, რაც მარიხუანის მოხმარების მიმართ კანონი ლიბერალური გახდა, ძღოლებში ავტომანქანის მართვისას თრობას სუბუქი ნარკოტიკის შემთხვევებით დაემატა. Პოტენციური მკვლელი ასე უწოდებს არაფხიზელ მდგომარეობაში საჭესთან მსხდომ ძღოლებს საქართველოს ალიანსი უსაფრთხო გზებისთვის თავმჯდომარე ეკა ლალიაშვილი. როდესაც მძღოლი ჯდება ნასვამი საჭესთან, ის არის მაღალი რისკის შემცველი მძღოლი, ის არის პოტენციური მკვლელი. ასეთი შეფასება ხდება იმ ქვეყნებში, სადაც საგზაო უსაფრთხოებაზე ზრუნავენ. იმიტომ არის პოტენციური მკვლელი, რომ ძალიან ხშირად ყოფილა, მათ შორის ქუთაისელი გოგოც დაღუპულა, სწორედ იმიტომ, რომ ნასვამ მდგომარეობაში მყოფი ავტომობილი ტაქსით მიდიოდა და შეეჯახა ნასვამი მძღოლი, რომელიც სწრაფად გადაადგილდებოდა. არის ძალიან ბევრი ასეთი შემთხვევა წლის განმავლობაში. Კლავთ ჩვენ მოქალაქეებს იმის გამო, რომ ნასვამი უჯდებით საჭესთან. ამიტომ სანამ მოვკლავთ, მანამდე პრევენციული ზომებია გასატარებელი, რაც გულისხმობს, რომ ნასვამ მძღოლს ჰქონდეს უფრო გაფრთხილებული იყოს ადმინისტრაციული პატიმრობა, თუნდაც მეორე ჯერზე, თუ პირველზე არა, იმისთვის, რომ მან ქცევა შეიცვალოს და იყოს კანონმორჩივი. გახშირებული ავტოსაგზაო შემთხვევების პრევენცია სახელდება ინიცირებული კანონპროექტის მიზნად, რომელიც ნარკოტიკული თრობის ქვეშ სატრანსპორტო საშუალების მართვაზე სისხლის სამართლის პასუხისმგებლობას ითვალისწინებს. რატომ დგება ავტოსაგზაო შემთხვევებით სავალალო შედეგები, რა იწვევს გახშირებულ სიკვდილიანობას და უნდა გამკაცრდეს თუ არა კანონი მძღოლებისთვის, დღესამბები მოქალაქეების პოზიციით დაინტერესდა. საზოგადოების დამოკიდებულება საკითხის მიმართ არა ერთგვაროვანია. როგორ ფიქრობთ, უნდა დააკავონ თუ არა მძღოლები, რომლებსაც დაუდგინდებათ, რომ ისინი მანქანას მართავენ ნარკოტიკის ზემოქმედების ქვეშ? უნდა დააკავონ, აბა რა უნდა, უნდა შესაბამისად გავაფრთხილოთ პირველად, მერე კიდო რომ დაიჭირ, მერე გრამონა დაიჭირო. ნარკოტიკი არ შეიძლება. ვინც ხებულობს შენას, მაგალითად მე რომ მკითხო, იმას არ დავაკავო. ნარკოტიკი ვისაც მოყავს, ვინც თესავს და ვისაც მან, მე იმას დავიჭირო. მაგრამ ასეთ მდგომარეობაში საჭესთან ჯდომა არის მიზანშეწონილი თქვენთვის? რომ არ მოიყვანოს, არაფერი არ მოხდება. არც ის იქნება, რა ქვია, მიმღები და არც რეალიზატორი. ძღოლის დალევა და ნარკოტიკული დასჯადია ყველა. მაგე არ პატევა. ანუ უმკაცრესი სასჯელის მომხრე ხართ? უმკაცრესი გააჩნია რამდენჯერ, მე რამდენად. ნარკოტიკის ქვეშ რო არის იმას? არ შემევიტანოთ ნარკოტიკი, გადავკეტოთ ის საზღვრები და არ მოწევს ეგაც, ეგაც თუთუნის მაგივრა, თუთუნის ძვირი ეზიაფია და ეწევა ეგაც და რა ქნა ახლა ხა. ხლა ნასვამ მდგომარეობაში, როდესაც ამ ძღოლი ის დასაკეებელია გარა, პრავა უნდა ჩამოართო, იმას საერთოდ და გაუხმო პრავა. შენ დალიო და მე ამომწყვიტო, არ არის ასე. რა თქმა უნდა, რა მისაღებია. პატიმობა არის თქვენი აზრით ადეკვატური სასჯელი? კანონის გამკაცრების ცალსახა მომხრეებთან ერთად მოქალაქეების ნაწილი მიიჩნევს, რომ პატიმრობა პირველივე შემთხვევაზე გაუმართლებელია და უმჯობესი იქნება პირველ ეტაპზე კანონ დამრღვევთა გაფრთხილება მოხდეს. უნდა იყოს რა პატიმრობა ამაზე? ჯარიმა უნდა იყოს. მარიხუანას გულისთვის არ ჭერ ხალხს. საერთოდ არ ჭერ. თუ კი საჭესთან ზის მარიხუანას ზემოქმედების ქვეშ ან ნარკოტიკის? საჭესთან ძუადა საფრთხეს უქმნის ხალხს, მაშინ შეიძლება მიიღო რაღაც ზომები. კონკრეტულად რა მიგაჩნიათ თქვენ ადეკვატურ სასჯელად? ჯარიმა თუ პატიმრობა? ბატონო, პატიმრობა არა, ჯარიმა. თქვენთვის ადეკვატური სასჯელი ამ შემთხვევაში არის ჯარიმა თუ პატიმრობა? ჯარიმა თავისთავად იქნება და ვერ მოსხო, ვერავის პასუხი, რატო ჯარიმა? ჯარიმა უნდა იყოს. პატიმრობა? Ну ეხლა გააჩნია, ეხლა თუ რამე ჩაიდინე ეს სერიოზული დანაშაული, თუ მოკლა ვინე, თუ დაედაკა, ეს უკვე სხვა საკითხი არის. მაგრამ ეხლა როგორც პასუხისგებლობა უნდა იყოს და საერთოდ ნარკოტიკებზე მოხმარება საერთოდ უნდა იყოს. პასუხი უნდა აგოს იმან, ვინ შემოაქვს, ვისა შემოაძო, ვისას მე რაძლებს.
ეს აუცილებელია. იქცევა თუ არა ინიცირებული კანონ პროექტი კანონად, რომელიც ეფექტური იქნება აღსრულების ნაწილშიც, ამას უახლოესი მომავალი აჩვენებს.